Χριστιαν Δημοκρατιούλη Πάρτις Λίδερεβι, Γιώργη Ταργαμαντζε და Γιώργη Ახლედიანი დღეს ზუგდიდის რაიონში, სოფელ დარჩელში, პარტიის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატთან, გოგი და ვიგოვასთან ერთად იმყოფებოდნენ. ისინი სოფლის მოსახლეობას შეხვდნენ და საკუთარი პარტიის პრიორიტეტები გააცნეს. მოისმინეს სოფლის საჭიროებების შესახებ და მათი მოგვარების გზებზე იმშელეს. Აქ შეკრებილ ადამიანებს სურთ ყავდეთ ისეთი ხელისუფლება, რომელიც არ დაყობს ადამიანებს თავის მომხრეება და მოწინააღმდეგეებად, რომელიც ყველას სამსახურში იქნება, რომელიც იზრუნებს ყველა თაობის ადამიანზე და ამ ყველა თაობის ადამიანზე ზრუნვით მიაღწევს საქართველოს გაერთიანებას. აქ სამეგრელოში კიდევ ერთხელ ჩვენი ძირითადი ლოზუნგის გაჟღერება ალბათ ყველაზე აქტუალურია. ერთიანი საქართველო ყველა თაობისთვის. უზარმაზარი მხარდაჭერა დაგვდა სოფლის მასშტაბით, ამხელა ადამიანების ასეთ ასეულობით ადამიანების შეკრება, ეს არის ძალიან დიდი მხარდაჭერა, ძალიან დიდი მუხტი, ძალიან დიდი შემართების და ძალიან დიდი ენერგიის დემონსტრირება. დღევანდელი შეხვედრით ქრისტიან დემოკრატიულმა პარტიამ მოსახლეობასთან წინასაარჩევნო შეხვედრები დაასრულა.